სამუშაოებას იწყებს მეცხრე საინფორმაციო სამსახურო. ეს არის ახალი თორმეტზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. Спецоперация Лафанқурში საქართველოს რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე ამ დროისთვის კვლავ გრძელდება спецоперация. შენერგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, თელავის რაიონის სოფელ ლაფანყურიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით ტყეში დევნის спецоперация მიმდინარეობს. ძალოვანების ინფორმაციით აღმოჩენილია შეიარაღებული დაჯგუფება. ადგილობრივები ამბობენ, რომ спецრაზმთან ერთად ტყეში მობილიზებულია სასწრაფო სამედიცინო დახმარების რამდენიმე ათეული ბრიგადა. ადგილზე იმყოფება შენერგან საქმეთა მინისტრი, რა ვითარებაა თელავიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით. ახალ პირდაპირ ეთერში ვრთავთ თელავს და ბოლო ინფორმაციით თეალა ვერდაშვილი საუბრობს თემურ და სალმებით ისმენთ. დიახ, ჩვენ დღესდილი დაახლოებით 8 საათისთვის სოფელ ლაფანყურის ტერიტორიაზე შევნიშნეთ შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩო ახალაია, რომელიც ავტომობილების კოლონასთან ერთად, რომელშიც იმყოფებოდნენ შეიარაღებული ფორმიანი ადამიანები, სავარაუდოდ მიემართებოდა იმ ტერიტორიიდან, სადაც დევნის ოპერაცია მიმდინარეობს. ამ დრომდე ოფიციალური უწყობა აქ მყოფ ჟურნალისტებთან არაკეთებს კომენტარს ამ თემაზე. ცნობილია მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადება, რომ საქართველო რუსეთის საზღვართან დაღესტნის მონაკვეთზე აღმოჩენილია შეიარაღებული დაჯგუფება და სამინისტრო მისი დევნის ოპერაციას ახორციელებს. როგორც წუხელ ღამით, ასევე დღესდილით სოფელ ლაფანყურის ცაზე დაფრინავს ათეულობით ვერტმფრენი. აქ მობილიზებულია სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები კახეთის რეგიონის ყველა რაიონიდან. დღესდილით 3 სასწრაფო დახმარების მანქანამ დატოვა სოფელი. ჩვენ არ შეგვიძლია დადასტურებული ინფორმაცია მოგაწოდოთ იმის შესახებ, რომ ამ ავტომობილებში იმყოფებოდნენ დაშავებული ადამიანები, თუმცა საკუთარი თვალით ნახეთ, რომ სასწრაფო დახმარების ბრიგადებმა საკმაოდ სწრაფად დატოვეს სოფლის მიმდებარე ტერიტორია. ამ დრომდე სოფლის მოსახლეობა გაურკვეველია. გუში ნაპოვნი 5 დაკარგული ახალგაზრდის ადგილსამყოფელი, როგორც ადგილობრივები ჩვენთან საუბარში აცხადებენ. მათ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ გუშინ საღამოს ეს ახალგაზრდები იმყოფებოდნენ თელავის რაიონში. პოლიციაში მიმდინარეობდა დაკეთვის პროცედურა, თუმცა ამ დრომდე არც ერთი მათგანი, არც სოფელში და არც საკუთარ ოჯახებში არ გამოჩნდა. ადგილობრივი მოსახლეობა თავად ცდილობს ამ ახალგაზრდების ადგილსამყოფელის გარკვევას. ჩვენ შეგვიძლია ამ თემასთან დაკავშირებით ადგილობრივი მოსახლეობის კომენტარები მოვისმინოთ. მე ვიცი, რომ რამდენიმე საათში დაუბრუნდებიან თავიანთ ოჯახში. ამჟამად არ ვიცი ზუსტად კონკრეტულად სად მოყოფებიან. შემიძლია თხოვოდ და მხოლოდ ის, რომ მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება, ძალიან კარგად გრძნობენ და ძალიან კარგად არიან. ხუთი ვაჟკაცი წავიდნენ აქვე კილომეტრზე საქეიფოდ და ადაბრუნდნენ. და ისეთი შეგრძნება იყო, წაიყვანა ვიღაც, მაგრამ ვინ წაიყვანა ამოდენა ჯარი გარს რო გვახვევია, რანაირად წაიყვანეს? საიდან შემოვიდნენ? მაღლიდან ჩამოფრინდნენ, მიწიდან ამოძურნენ? თუ საიდან მოვიდნენ ის გამტაცებლები, ის გვაინტერესებს. რათა ხდება ლაფანყურში, ეს არის მოწყობილი. არავით არის გამტაცები, აქ არც რეგი ყოფილა, არც რუსი ყოფილა, არავინ არ ყოფილა. ეს აწყო ამ მთავრობამ. მთავრობა რაში აწყობს? რა აწყობს? იმიტომ რომ ეშინიან ეთყობა ამ არჩევნებისა. მარა სხვა რა უნდა იყოს? მიუხედავად იმისა, რომ გუშინ წუხალ გვიან საღამოს ჩვენ შევნიშნეთ ავტომობილები, რომლებიც ტოვებდნენ სოფელ ლაფანყურს და ამ ავტომობილებში იმყოფებოდნენ ძირითადად ქალები და ბავშვები, ამ დროისთვის შემიძლია გითხრათ, რომ პანიკა სოფელში მაინცდამაინც არ შეინიშნება. სოფლის მოსახლეობის ნაწილი ისევ იმყოფება ცენტრში და ისინი ჩვენთან ერთად ცდილობენ უახლესი ინფორმაციის გარკვევას. რამდენიმე საათის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სოფელ ლაფანყურში თვითმკვლელობის ფაქტს ჰქონდა აღმოჩენილი და თავი მოიკლა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა, თუმცა მოგვიანებით სამინისტრო ეს ინფორმაცია უარყო და განაცხადა, რომ ეს ადამიანი იყო ყოფილი სამხედრო მოსამსახურე და მას ლაფანყურში ამ ის განვითარებულ მოვლენებთან არანაირი კავშირი არ ქონდა. ამ დროისთვის სოფლის ცენტრში მობილიზებული არის პოლიციის ათეულობით თანამშრომელი. ჩვენ არ გვეძლება თავისუფალ გადაადგილების საშუალება სოფლის ცენტრიდან რამდენიმე არის მოშორებითაც კი, თუმცა მეცხრე ხის გადამღები ჯგუფები ურჩებით ადგილზე და ვეცდებით უახლესი ინფორმაცია უკვე შემდეგ გამოშვებებში მოგაწოდოთ. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში თელავიდან თია ალავერდაშვილი საუბრობდა და ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დამატებითი ძალები შეიყვანა ლაფანყურიდან 10 კილომეტრი დაშორებულ სოფელ ართანასთან მდებარე ტურაულის ხეობაში. ადგილობრივები 200-ზე მეტი ფორმიანი შენიშნეს. სპეცოპერაციასთან დაკავშირებით გვიან ღამით საგანგებო თათბირი მოიწვია პრემიერ-მინისტრმა. ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებენ ძალოვან უწყებაში. შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურ განცხადებას ავრცელებს. განცხადების მიხედვით საქართველო რუსეთის საზღვართან დაღესტნის მონაკვეთთან საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილია შეიარაღებული ჯგუფი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ხორციელდება აღნიშნული ჯგუფის დევნის ოპერაცია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფებს ბლოკირებული აქვთ ხეობა.
საქართველოს მოქალაქეთა უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად ყველა ზომები მიღებულია. მაშასე რა მოხდა ლაფანყურში? მთელი ღამის განმავლობაში სოფლის შესასვლელთან მობილიზებული იყო პოლიცია. ისინი რამდენიმე საათის განმავლობაში გადაადგილების საშუალებას არ აძლევდნენ არც ადგილობრივებს და არც ჟურნალისტებს. მოგვიანებით სპეცოპერაციაში რამდენიმე ვერტმფრენი ჩაერთო ადგილობრივებს. ადგილობრივები ზუსტად ვერ ამბობენ, რამდენი კილომეტრით ადგილიდან დაშორებული ის ადგილი, სადაც სამინისტრო სპეცოპერაციას ატარებს. ათობით სპეცდანიშნულების მანქანა და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები სოფელ ლაფანყურში გუშინ გვიან ღამით შევიდნენ. გავრცელებული ინფორმაციით შინაგან საქმე და სამინისტრო დაღესტნის საზღვართან საქართველოს ტერიტორიაზე შემოსული შეიარაღებული დაჯგუფების დევნის ოპერაციას ახორციელებს. სოფელში შესასვლელის და საპატრულო პოლიციას თითქმის ორი საათის განმავლობაში გადაკეტილი ჰქონდა. სოფელში არ უშვებდნენ ადგილობრივებს და ჟურნალისტებს. ადგილზე იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩუ ახალაია. ლაპარაკობდნენ ვერ მეთქვით. რა ხდება შიგნით სოფელში თუ იცით? არაფერი, ბიჭები იყვნენ დაკარგულები, დღეს დააბრუნეს ხუთივენი მაიყვანეს და სხვა არაფერი რა ვიცი, სხვა არაფერი. თვითონ დაინახეს რომ მოიყვანეს. ჩემი თვალი ერთ-ერთი ჩემი სიძე იყო. ნახე ჩემი თვალით რომ მანქანაში იდ და ხუთივენი. კი. არაფერი ბიჭები. აი რა ხდება სოფელში? არაფერი, მშვიდობა. ანუ მანქანება აი არის პეცრას მისა. რა ხდება ბატონო? მანქანები მარვაიეთ გეშონახეთ. რა ხდება რა? არაფერი, არაფერი. აბა რა უნდა თქვა? ლაფანყურის მიმართულებით გზა მას შემდეგ გაიხსნა, რაც შინაგან საქმეთა მინისტრმა ხეობა დატოვა. ადგილობრივებს სპეცოპერაციის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. თუ გავიკეთე ამბავი რომ მოვიდა რომ მანქანები ადიან რომ გადმოვიდით იმის მერე ნაწილი სასტრაფო მიდიოდა, ნაწილი სამხედროები მიდიოდა, ნაწილი პოლიცია მიდიოდა. ინფორმაცია გაქვთ რისთვის მიდიოდნენ თქვენ მოსახლეობას? აბა ის ბიჭები ხო გაიტაცეს და არ მოვიდნენ და ისინი რომ მოვიდნენ ვითომ სიწმერე იყო, მაგრამ იმის მერე რა მოხდა არაფერი არ ვიცი. ტელეგრამის განმავლობაში საჰაერო პატრულირებას რამდენიმე ვერტფრენი ახორციელებდა. მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ადგილზე თელავის რაიონის ხელმძღვანელობას შევიდა. რა ინფორმაცია უნდა მქონდეს მე სოფლის რწმუნებულს? და გეკითხებით ხო დონეს რამე იცი და რომ სოფლის შემოსასვლელი იყო გადაკეტილი და სოფლის რწმუნებული უნდა იყოს საქმის ხო? სოფლის რწმუნებული ჩემ კარგო არის ხალხთან რა, სადაც ხალხი ალარი იქ რა. ლობოდის ხეობაში ამდროინდელ შეებიან ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები. და ჩვენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით სოფელ ართანას ოთახის წინ ცნობილი გახდა რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დამატებითი ძალები შეიყვანა ლაფანყურიდან 10 კილომეტრით დაშორებულ სოფელ ართანაში. მე შეგახსენებთ, ეს არის ტურაულის ხეობა. ადგილობრივებმა 200-ზე მეტი ფორმიანი შენიშნეს. ტურაულში არიან 250 კაცამდე იქნება რა, 200-ამდე ფორმაში არიან და იარაღის მეტი ავტომატების მეტი არაფერი არა, არაფერს არ იზრდიან. ხელი გამი უცხოებას უბრუნდება. ფერაქსორ პეტრე დამატებით რაიმე ინფორმაცია თუ იქნება იმ განცხადების გარდა რომელიც გავავრცელეთ, გავავრცელეთ. და ცოტახნის წინ თავდაცვის სამინისტრომ განაცხადა რომ საქართველოს დაღესტნის საზღვართან ლოპოტას ხეობაში მიმდინარე დევნის ოპერაციასთან დაკავშირებით ოფიციალურ კომენტარს თავდაცვის უწყება. ცოტახანში გააკეთებს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდება ეს განცხადება. მანამდე კი მიმდინარე ოპერაციასთან დაკავშირებით ოფიციალურ კომენტარი თავდაცვის უწყებაში არ კეთდება. განვრცობთ გამოშვებას. მეცხრეხის ინფორმაციით ოხალ საგანგებო რეჟიმში მუშაობდა გორის სამხედრო ჰოსპიტალი. ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ხიწლაძე დღეს ამ ინფორმაციის გადამოწმება ადრილზე ცდილობს ახლა ეს პირდაპირ ეთერში გვერდობა. პირდაპირ ეთერში გორი ნოდარ ხიწლაძე, ნოდარ მოგესალმებით, გისმენთ რამე ოფიციალური კომენტარი ხომ არ გაუკეთებიათ ჰოსპიტალის თანამშრომლებს ამ დროისთვის? გორის სამხედრო ჰოსპიტალში განგაშიც უხელღამით გამოცხადა და მთელი მეტ პერსონალის საგანგებო ვითარებაში მუშაობს. როგორც ხსენდება ინფორმაცია, ექიმები იმ სამხედრო პირების მისაღებად ემზადებიან, რომელიც დაღესტნის საზღვართან მიმდინარე დევნის ოპერაციისა შესაძლოა დაშავდნენ. სამხედრო ჰოსპიტალის ხელმძღვანელობა ამ დროისათვის რაიმე ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებს და არც ჰოსპიტალის მიმდებარე ტერიტორიაზე არ შეინიშნება სხვა რეგიონების სამედიცინო დახმარების მანქანების გადაადგილება. ერთადერთი რაც შეიძლება ჯერჯერობით არწმუნები თითქოს, რომ სამხედრო ჰოსპიტალი მუშაობს საგანგებო ვითარებაში და ამ დროისათვის იქ განგაში არის გამოცხადებული. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ხიწლაძე საუბრობდა და ჩვენ კვლავ უბრუნდებით ლაფანყურში მიმდინარე სპეცოპერაციას მაშასე. რა ხდება საქართველოს საზღვართან ახლოს? ჩვენ შეკითხებს ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამკა არეშიძე უპასუხოს. ბატონო მამკა მოგესალმებით. რა ინფორმაცია გაქვთ, რა ხდება საქართველოს საზღვრიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით? როგორია თქვენი ვერსია? რაღაცა მოუ
მე უნდა გითხრათ რომ კარგახანია დაღესტნის ინტერნეტ სივრცეში ვრცელდება ინფორმაცია იმის დავაბაზე რომ ხდება რუსეთის ჯარების კონცენტრაცია საზღვრის პერიმეტრზე დაღესტნის მხარეს საქართველოს საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე ბოტლიხის რაიონში და აზერბაიჯანის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეხლა ერთი შეხედვით რთულია დააკავშირო გუშინგელ მოვლენასთან ეს ფაქტი რომელზეც მე მქონდა ლაპარაკი მაგრამ ჩვენ რადგან საზოგადო ჩვენი საზოგადოება რადგან ეჭვიანობას მიაჩვია ჩემი ხელისუფლება აქედან გამომდინარე მე არ გამოვრიცხოვ რაღაც გარკვეულ ურთიერთკავშირში იყოს გუშინდელი მოვლენა და ის ამბავი რომელზეც მე ახლა მოგახსენებ. თავისთავად ოფიციალურად გავცელებული ინფორმაციის გარდა ჩვენ სხვა ინფორმაცია არ აგვაქვს ხელთ. გვაქვს ინფორმაცია იმის დავაბაზე რომ ესეთი რამ მოხდა ბიჭები დაიკარგეს შემდეგ ჩატარდა სპეცოპერაცია თუმცა ბიჭების დაკარგვის გამო ასეთი რამ მოხდა რა სხვაგანაც საქართველოს ტერიტორიაზე ასეთი ტიპის და მასშტაბის სპეცოპერაცია არ ჩატარებულა მე ყოველ შემთხვევაში არ მახსოვს აქედან გამომდინარე ესეც ეჭვის საბაბს გვიტოვებს ჯერჯერობით ინფორმაცია ბუნდოვანია მაგრამ ის რა ინტენსივობითაც ცდილობენ მთელი ეს ამბავი შეფუთონ და ასე თქვა დაფარონ არ გაამჟღავნონ რა ხდება და დიდი მასშტაბის ოპერაციის ვაფიქრებინებს რომ თლათ ისე არ არის სიტუაცია როგორც ამას ოფიციალური ორგანოები ავრცელებენ. ეხლა ყრუ ეხლა ესეთი ჭორია მართალია ვერ გეთქვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადგილობრივი მოსახლეობა მაწყდეს მე ინფორმაციას იმის დავაბაზე რომ იქ არის რამოდენიმე დაჭრილი ჩვენი მხრიდან ამ სპეცოპერაციის შედეგად. ასე რომ რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი ხდება ამ ზონაში, ვიდრე თქვათ ჩვენმა საზოგადოებამ იცის. აი ეს მინდოდა მე თქვა. ბატონო ამკა და თუ გაქვთ რაიმე პროგნოზი, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? ეს ერთად უნდა გითხრათ რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით შეიძლება ერთი პირდაპირ კავშირშია, მაგრამ ნუ ახლა ყოველ შემთხვევაში ამ ფაქტიდან არ გამომდინარეობს, თუმცა მოვლენასთან პირდაპირ კავშირშია ის რომ ჩვენთვის ცნობილია გარკვეული ინტენსიური მომზადებები, რომელსაც აწარმოებს როგორც ქართული ისე რუსული მხარე და რომელიც დამოკიდებულია მოვლენების განვითარებაზე, გეოპოლიტიკური სიტუაციის ცვლაზე. აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ არ არის მე არ გამოვრიცხავ მოვლენების რთულად და მძიმედ განვითარებას საქართველოს საზღვრის თელ პერიმეტრზე მათ შორის პირობით საზღვარზეც. გააჩნია ვიმეორებ ვის რა დაჭირდება მე გულისხმობ საქართველოს ხელისუფლება იქნება დესტრუის რუსეთის ხელისუფლება კონკრეტულ მომენტში. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ სპეცოპერაცია შეიძლება დაწდეს ეს ყველაფერი? მე არ ვფიქრობ, რომ ეს სპეცოპერაცია შეიძლება რამედიჩი გადაიზარდოს. მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ ასეთი სპეცოპერაციების ციკლი შეიძლება შეიქმნას და ვფიქრობ, რომ მე არ გამოვრიცხავ, რომ სერიოზულ დაპირისპირებაში გადაიზარდოს. მე ვარაუდობდი და სხვა შორის არაერთხელ დაიბეჭდა პესაში იმის თავაზე, რომ პროვოკაციას პირობის საზღვარზე იქნება თუ სახელმწიფო საზღვარზე, მე არ გამოვრიცხავ პროვოკაციას, რომელიც საომარ მოქმედებას შეიძლება გადაიზარდოს. დიდი მადლობა ბატონო მამკრო პირდაპირ ეთერში ჩვენ შეგეძლო. და სხვა შორის უნდა გითხრათ ის თუ ისმის შემიხმა, რომ ძალიან საეჭო და ისმენთ. არა, მე უბრალოდ მინდა დაემატებინა ერთი ფრაზა, თუ არის ამის საშუალება. ძალიან საეჭო დაემთხვა ეს მოვლენა, რომელიც დღეს მოხდა ისოფელ გუში მოხდა სოფელ ლაფანყურში, ესე იგი კვლელობას და რომელიც მოხდა დაღესტანში დაიღუპა 28-ში დაიღუპა დაღესტნის სულიერი ლიდერი შეიხი აფანდი, ტერორისტის ხვეპლი შეიქმნა და ეს ფაქტი 28-ში მომხდარ და 29-ში მომხდარ რაღაცნაირად მაინც მე მგონია რომ უნისონში ერთმანეთთან. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ჩვენ შეკითხვებს ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამგვრა არეშიძე ეთერში ახალი 12-ზე და როშტული თავდასხმა დაღესტანში როგორც ირკვევა საქმის ახალი დეტალებიც რუსი მესაზრო საკონტროლო დამშვებს სარგუშაგოსთან შვიდ სპეცრაზმელს კლავს 1981 წელს დაბადებულმა რამზან ალიევმა რუსეთის ფედერაციის შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმელებს რომლებიც ყაზარმას იცავდნენ ჯერ ცეცხლი დაუხსნა შემდეგ კი ყაზარმაში შეაღწია და იქაც უმისამართოს როლა ატეხა დაღუპულია შვიდი სპეცრაზმელი ხოლო ხუთი დაჭრილი სამხედრო დერბენტის საავადმყოფოშია გადაყვანილი რამზან ალიევის წინააღმდეგ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე მიმდინარეობს გამოძიება. და კიდევ ერთი ტერაქტი დაღესტანში ისლამის გავლენიანი სულიერი ლიდერი თვითმკვლელი ტერორისტის მსხვერპლი გახდა მლოცველად გადაცმულმა შაჰიდმა ქალმა მახაჭრალასთან ახლოს ბუიანის რაიონში 74 წლის საიდ აცაევის სახლში შეაღწია და თავი აიფეთქა. სასულიერო პირთან ერთად მისი 6 მიმდევარია დაღუპული საიდ აცაევი, იგივე შეიხ საიდ აფანდი მორწმუნეებს შორის დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა და ცნობილი იყო როგორც აგრესიული ისლამის აქტიური მოწინააღმდეგე. Да, да. Это запуск.
გამოშვებას კლავს საქართველოში მიმდინარე მოვლენებით განვრცოთ არჩევნებამდე 33 დღით ადრე ცესტო განცხადებას ავრცელებს სარეგისტრაციო ვადებთან დაკავშირებით განცხადების მიხედვით საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული სიებისა და მაჟორიტარობის კანდიდატების ასევე თანდართული დოკუმენტაციის წარდგენის ვადა 2012 წლის 1 სექტემბერს იწურება პროცედურულ ვადებთან დაკავშირებით რაუგებრობების თავიდან აცილების მიზნით საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისია საარჩევნო სუბიექტებს მიმართავს თხოვნით ყურადღებით მოიკიდონ აღნიშნულ საკითხს და დროულად დაიჭირონ თადარიგი ყველა საჭირო განაცხადისა და დოკუმენტაციის წარსადგენად ნათქვამია განცხადებაში ხალმოწარები თავისუფლების სანაცვლოდ მარტოში სოფელ ლეციცხვაიეში პატემრის გათავისუფლების ნაცვლად ნაციონალური მოძრაობა მოსახლეობისგან ხელმოწერებსა და პირადობის დამადასტურებელი მოწმობების ნომრებს აგროვებს. ინფორმაცია სარგენტო ინფოცხრა ავრცელებს, როგორც მოსახლეობა ამბობს, პირადი მონაცემებისა და 300 ხელმოწერის შეგროვება დია თოფურიას მეუღლეს და ოჯახს გამგეობიდან დაავალეს. თოფურიას რამდენიმე თვის წინ მომხდარი ავარიის გამო 4 წელი აქვს მისჯილი ხელმოწერების შეგროვების ფართს ადასტურებს პატემრის ოჯახის ნათესავი მამუკა თოფურიას, რომელმაც თავად შეაგროვა 200 ხელმოწერა გიათოფურიას მეუღლე ამ ყველაფერს უარყოფს. გიათოფურია ეს არის ახლა პატიმარია ამჟამად. აი ეს იმის ხმის ხალხის ხმა რომ მოიხვეჭოს, რომ ეს აი ეს ბიჭი გამოიდეს, ესეთი შეთავაზება იყო. მომიგროვე ხმა, ესეთი რაღაცა იყო, მე პირადად ჩემთან არ მოსულან, მაგრამ გავიგემ ესეთ სოფელში უვლიათ, დაუვლიათ, რამოდენიმე ხმა შეუგროვებია, ნაციონალურ მოძრაობიდან ყოფილა. ეს არის ყოფილა. ეს ამბობენ, როგორც კი ამ 300 ხელმოწერას შეაგროვებენ, გამოუშვებენო, თუ რა პირობას იძლევიან. ხო რა, ესე თქვეს. მე დამოვალეს და გავაკეთე. 300-ი აგროვებთ უკვე? 300 არა. აბა რამდენს ითხოვდნენ? 200 რა. და 200-ი შეგროვებული. ითხოვენ ოჯახის წევრებისგან 300 ხელმოწერის შეგროვებას, ხო? ამას 300, იმას 500 და იმას 500. მაგალითად, ხო, მოდის ადამიანი და გეუბნება, ხელი მომიწერე, პირადობის ნომერს უფიქრე. კი, კი, კი. შეცხადება თუ ხდება, რა თქმა უნდა, 300-ის ხმის მოგროვება. მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობენ ქართული ოცნების ბათუმის შტაბის წარმომადგენლები, ბლოკის წევრები, ხიმშიაშვილის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდნენ და პარტიის პროგრამა გააცნეს. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებმა და შტაბის ხელმძღვანელმა ადგილობრივების პრობლემებიც მოისმინეს. მოსახლეობის მთავარ პრობლემად რჩება კომუნალური გადასახადები და ჯანდაცვის ხელმოუწნობლობა. ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების წევრები ბათუმელებთან შეხვედრებს ყოველდღიურად მართავენ, მათ ადგილობრივებს ქართული ოცნების მაისურებიც დაურიგეს. სოციალური პრობლემები პირველ რიგში, ეგ თავისთავად, იმიტომ ეგ არის პირველი, ასე ვთქვათ, კითხვითი ნიშანი ჩვენთან, ჩვენ საზოგადოებას, სოციალური პრობლემა. ყველას უჭირს ეს ნაგვის გადასახადია, წყლის, ელექტროენერგიის თუ სხვა. ეს არის, აი, თვიდან თვემდე ხალხი მხოლოდ ამაზე ფიქრობს. ქართული ოცნება, ეს არის ერთადერთი ძირითადი ძალა, რომელიც ქართველ ერ საქართველოს პირდება. აი ნორმალურ ჯანსაღ სუფთა ქართულ ოცნებას, რასაც ქვია. დაიღალა ქართველი ერი და გადაჯიშების პირას მიგვიყვანა სააკაშვილმა და მისმა პარტიამ. სასმელად უვარდისი წყალი, ისიც გრაფიტით და დანრეული რზა. ფასანაურში ოშპიტალის დასახლებაში არც ბუნებრივი აირი აქვთ, ელექტროენერგია და წყალი კი გრაფიტით მიეწოდებათ. ფასანაურელების თქმით, სასმელი წყალი გაუფილტრავად ნაწილდება ბასეინებიდან და მას ჭიები და ქვიშა მოყვება. ბუნებრივი აირის უქონლობის გამო კი მკაცრი ზამთრის გადასატანად ტყის დაჩეხვა უწევთ, რაც დროთა განმავლობაში ეკოლოგიურ კატასტროფამდე მიიყვანს რეგიონს. ადგილობრივები ყვებიან, რომ რზა ერთადერთხელ გაკეთდა, ისიც უხარისხოდ. მიზეზი კი დეპუტატ ნურზარ წიტლაურის ბებიის გარდაცვალება აღმოჩნდა. სანაურალები დახმარებას ხელისუფლებისგან ელიან. გაზი, გზა, წყალი. აი ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემა. 90 ოჯახია და ზამთარში აქ 10 ოჯახი რჩება იმის გულისთვის, რომ არ არის იმის პირობები, რომ ზამთარი გაუსადლესია ფაქტიურად. ნუგზარ წიკლეური აქ ერთი დეპუტატი პარლამენტში აქაც ცხოვრობს. ბები გარდაიცვალა და აი მაშინ უბრალოდ კლდის ნაშალი დაშალეს, აი უკრევით. და იმის მოაყარეს, რომ 2-3 დღე ოფილიყო ეს გზა. იმის მერე აქ არაფერი გაკეთებული. სამი ნაგებობაა გავწმენდი. სამიდან მუშაობს ერთი. ისაც არ არის არაფერ. პირდაპირ ხევისწყალი ჩადის, პირდაპირ. მოიყვება ჭია, ბაყაყი, ისეთი ჭუჭყენი და ბინძურებული წყალი მოდის. ეგ წყალი არ სასმელად უვარგისია. სულ ყველა კიდურის ფასანაურში რო წყალს იყიდი.
თანამშრომლების ბოლოს ერთი ხმა ამ სახელწოდების საზოგადოებრივი პროექტის ფარგლებში შინმარიგით მეორე კონცერტი რუსთავში გამართა. რუსთავის თეატრის მიმდებარე სკვერში მათ მოსასმენად უამრავი ადამიანი მივიდა. ქართული მრავალხმიანობის წარმოდგენილი რეპერტუარი ერთ საათს გაგრძელდა. მუსიკოსები ამ პროექტით ყველას მოუწოდებენ გაერთიანდნენ ერთი ხმის ირგვლივ და იყვნენ თავისუფალი საკუთარ არჩევანში. რუსთავის შემდეგ შინს ბათუმში 1 სექტემბერს მოუსმენენ პროექტის დასმითი კონცერტი და დედაქალაქში 15 სექტემბერს გაიმართება. დიდი ხანია ვიცით ცნობილი ჯგუფი ას არა მარტო საქართველოში და საამაყორო მთელს ევროპაში ასე ვთქვათ შესანიშნავი დრო გავატარეთ ძალიან კარგია ქართული პუბლიკა არის საოცარი ესე რომ ბედნიერი ვარ ასკულია ბედნიერი ვარ იმის გამო რომ ეს რაც ჩვენ ჩავიფიქრეთ რაც რამაც გაიარა ჩვენში ჩვენ ეს ადამიანები არის გონოს ის ხომ მართლა ეს გზნობა რითაც წამოვიდით და ერთხმად შეკურის მართლაც დაგამოშვების ბოლოს ჩვენ კიდევ ერთხელ უბრუნდებით თელავის რაიონის სოფელ ლაფანყურში მიმდინარე მოვლენებს. სპეცოპერაცია ლაფანყურში საქართველო-რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე ამ დროისთვის გრძელდება სპეცოპერაცია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით აღმოჩენილია შეერაღებული დაჯგუფება და რამდენიმე წუთის წინ პირველი კომენტარი გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარი ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. დღეების განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო ახორციელებდა მცველთა რამდენიმე ჯგუფის განთავისუფლების ღონისძიებებს. ბოლო ჯგუფის განთავისუფლების ღონისძიებების დროს ურთიერთცოლის შედეგად ლიკვიდირებული იქნა დივერსანტთა შეიარაღებული ჯგუფის ერთ-ერთი წევრი. ეს არის სამხრეთ არსებული ინფორმაცია ამ დროისთვის. თუ არიან კიდე დარჩენილი მძევლები ამაზე სხვა კომენტარის გაკეთება არ შემიძლია. ეს არის ინფორმაცია, რასაც ამ დროისთვის ფოტოს შემიძლია მოგაწოდოთ. და ამ წუთებში ვრცელდება ინფორმაცია, რომ თელავის საავადმყოფოში ცოტა ხნის წინ რამდენიმე დაჭრილი შეიყვანეს. დეტალების დარკვევას ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია ცდილობს. ისახლა თელავის საავადმყოფოში იმყოფება და ტელეფონით პირდაპირ ეთერში ჩაგვერთობა. იმედა, მოგესალმებით. სოფო, ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც კონკრეტულად თელავის საავადმყოფოში პირადი საუბრებიდან მივიღე და აღნიშნა, რომ ძალიან ფრთილად გადამოწმებული ინფორმაცია. დღეს დილით შემოიყვანეს სამი დაჭრილი ადამიანი. ექიმები არ ამბობენ, რომ ეს ინფორმაცია თხუილია. ისინი არც ადასტურებენ და არც უარყოფენ და ხელს მთავარი ექიმისკენ იშვერენ, რაც შეეხება თელავის საავადმყოფოს მთავარ ექიმს. მისი მოძებნა შენობაში შეუძლებელია მას შემდეგ, რაც ჩვენ საავადმყოფოში ვართ. ასევე ვითხეს, რომ თელავის საავადმყოფოდან სამივე დაჭრილი მაშინვე გადაიყვანეს თბილისის სხვადასხვა საავადმყოფოებში. დიდი მადლობა. თელავიდან პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრობდა. მან თქვა, რომ თელავიდან დაჭრილები თბილისის რამდენიმე საავადმყოფოში გადაანაწილეს და ასევე ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ხუდუშაურის საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიაზე დაჭრდა სამხედრო ვერტმფრენი. ახლა ჩვენი კორესპონდენტი დავით ახვლედიანი იმყოფება და მისგან შევიტყოდ, რამდენად შეესაბამება ეს ყველაფერი სიმართლეს. დათო, პირდაპირ ეთერში ხართ, დისმენთ. სოფო, ზუსტად პირველის ნახევარზე დაახლოებით 15-20 წუთის წინ ხუდუშაურის კლინიკის აი აქ სათადარიგო პლაცს დაეშვა სამხედრო თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი იროკეზის ვერტმფრენი. კადრებში ჩვენ მოვახერხეთ დაფიქსება იმისა, თუ როგორ გადმოიყვანეს თავდაცვის სამინისტროს ბორტიდან დაჭრილი თუ დაღუპული ადამიანი. უბრალოდ ფიზიკურად ჩვენ ჯერჯერობით ვერ შევძელით დაგვედგინა გარდაცვლილი თუ დაჭრილი ეს ადამიანი. რაც შეეხება თვითონ ფაქტს, ამის შესახებ კომენტარი ჯერჯერობით არ კეთდება. თქვენ როგორ ხედავთ, ჩვენს უკან განლაგებულია შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს ნაწილების წარმომადგენლები, რომლებიც ჟურნალისტებს ტერიტორიაზე შესვლის საშუალებას არ გვაძლევენ. თავდაპირველად თქვენ კადრებში ხედავთ, როგორ შემოვიდა ხუდუშაურის კლინიკის ტერიტორიაზე თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი იროკეზის ტიპის ვერტმფრენი. ჩვენ მაშინ ვიმყოფებოდით კლინიკის ცენტრალურ შესასვლელთან, თუმცა იქ დაცვამ განგვიცხადა, რომ არ შეგვეძლო ამ ტერიტორიაზე შემოსვლა. შემდეგ მოგვიწია სირბილით, აი ჟურნალისტების მთელი კოჰორტა დგას აქ და მოგვიწია სირბილით მოსვლა აქამდე და ზუსტად ამ პერიოდში დავაფიქსირეთ, როგორ დაეშვა თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი ვერტმფრენი ხუდუშაურის კლინიკის სათადარიგო პლაცზე. დიდი მადლობა. ხუდუშაურის კლინიკიდან დავით ახვლედიანი საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, შინაგან საქმეთა სამინისტრო დაჭრილების და დაღუპულების შესახებ არ ავრცელებს ოფიციალურ ინფორმაციას. ცოტა ხნის წინ ხუდუშაურის საავადმყოფოში სამხედრო ვერტმფრენი დაეჭდა, სავარაუდოდ დაჭრილები გადაიყვანეს საავადმყოფოში და გამოშვების ბოლოს ჩვენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით თელავს და იქ მიმდინარე მოვლენებს. რა ხდება სოფელ ლაფანყურში ამ წუთებში? პირდაპირ ეთერში თელავიდან ჩვენი კორესპონდენტი თია ალავერდაშვილი საუბრობს. თია, როგორია ბოლო ინფორმაცია? Thank you.
დიახ, სულ რამდენიმე წუთის წინ სოფელ ფანყურის ტერიტორია დატოვა დაახლოებით 10-მდე ჯიპმა, თუმცა ჩვენს უცნობი ამ ავტომობილებში იმყოფებოდა და შინაგან საქმეთა მინისტრი ჩვალაია სოფლის ტერიტორიაზე ჩვენ დაახლოებით დილის 8 საათზე შევნიშნეთ იმ ავტომობილების საკმაოდ ვრცელ კოლონასთან ერთად, რომელშიც იმყოფებოდნენ ფორმიანი და შეიარაღებული ადამიანები. ოფიციალური უწყება ამ დრომდე აქ მყოფი ჟურნალისტებისთვის არ აკეთებს კომენტარს ამ თემაზე. ცნობილია მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომ შეიარაღებული დაჯგუფებები აღმოჩენილი რუსეთის საზღვარს დაღესტნის მონაკვეთთან და დევნის ოპერაცია მიმდინარეობს. დრომდე სოფელ აფაყურის საზე დაფრინავს ათეულობით ვერტფრენი, აქ მობილიზებულია სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები კახეთის რეგიონის ყველა რაიონიდან, აქ იმყოფება ათეულობით ბრიგადა. 5-3 ბრიგადამ დღესდღეობით დატოვა სოფელი, თუმცა ჩვენ ვერ მოგვადასტურებთ ინფორმაციას, იმყოფებოდნენ თუ არა დაშავებული ადამიანები. ჩვენ ნახეთ, რომ სასწრაფო დახმარების მანქანებმა საკმაოდ სწრაფად დატოვეს აღნული ტერიტორია. ამ დრომდე სოფელში ჯერ კიდევ უცნობია გუშინ ნაპოვნი 5 დაარგული ახალგაზრდის სამოფელი, როგორც ადგილობრივი მოსახლეობა აცხადებს. მათთვის ცნობილი იყო, რომ ეს ახალგაზრდები გუშინ საღამოს იმყოფებოდნენ თელავის რაიონულ პოლიციაში და მიმდინარეობდა დაკითხვის პროცედურა, თუმცა ამ დრომდე არც ერთი მათგანი არ გამოჩენილა არც სოფელში და არც საკუთარ ოჯახებში. ადგილობრივი მოსახლეობა ცდილობს თავად გაარკვიოს მათი ადგილსამყოფელი. გუშინ წუხა გვიან საღამოს ჩვენ შევნიშნეთ რამდენიმე ავტომანქანა, რომელიც ტოვებდა სოფელს და ამ ავტომობილებში იმყოფებოდნენ ქალები და ბავშვები, თუმცა ამ დროისთვის პანიკა სოფელში არ შეინიშნება. მოსახლეობის ნაწილი იმყოფება სოფლის ცენტრი და ისინი ჩვენთან ჟურნალისტებთან ერთად ცდილობდნენ გაარკვიოს ახალი ინფორმაცია. ეს არის ჩვენს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. ჩვენ ფებით ადგილზე თვალყურშვადევნებთ მოვლენებს და უახლესი ინფორმაციას უკვე მომდენო გამოშვებში შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა. თელავიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თია ალავერდაშვილი საუბრობდა. ამ დროისთვის სულ ეს იყო ჩვენ ეთერში მოვლენების განვითარების შესაბამისად ფრონტებით. მე დროებით გამშვიდობებით.